გამარჯობა თბილბასო მეგობრებო, მე გახლავართ ტაბაკინის წმინდა გიორგის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი იაკობი. მინდა დაგაცნოთ ტაბაკინის წმინდა გიორგის მონასტერი, მისი ისტორია, მისი ღირსშესანიშნაობები, არქიტექტურა, ფრესკები და მონასტრამდე მისასვლელი გზა გავიაროთ თქვენთან ერთად, სადაც ჩვენ წავიკითხავთ უფლის სწავლებიდან, სახარებიდან ამონარიდებს. პირველი ჩვენი აფორიზმი არის მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და ცხოვრება. ღმერთმა დაგლოცოთ ყველა თქვენთაგანი. ღმერთმა აკურთხოს თქვენი ცხოვრების გზა, გამყოფოთ ღმერთმა ჯამრთელად, ხნეთ, დიდხან გაცოცხლოთ და გეცხოვროთ ისე, რომ თქვენი გარდაცვალების შემდეგ უფალთან წარდგარიყავით პირნათელი და ვალმოხთილი ღვთისა და ერის წინაშე. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. რომელ სახნებავს შემოდგომად ჩემდა, უარყავ თავითვისი და აღიღენ ჯვარითვისი და შემოვიდეგინ მე. ეს სწავლება ეხება იმ ადამიანებს, ვინც გადაწყვიტავს მონაზვნად აღკვეცას და მთელს მის სიცოცხლეს, რომელიც მას ღმერთმა მიანიჭა, შესწირავს უფალს და იცხოვრებს მონასტერში მთელი ამ ქვეყანიური ცხოვრების მანძილზე. ეს არის ჩვენი მონასტერი, სადაც ცხოვრობთ ბერები, ეს არის სახლი და ტაძარი 12 მოციქულის სახელზე. მე ვარ აღდგომაი და ცხოვრებაი, ამოსუფალი. ანუ ჩვენ ქრისტიანები სასოვებთ აღდგომას, მიცვალებულთა სულის ხონებას და დიდებაში უფლის წიაღში შესვლას. ახლა ჩვენ შევდივართ წმინდა გიორგის ტაძრის ეზოში. ეს არის ტაბაკინის ცნობილი წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი, რომელიც არის მე-7 საუკუნეებში აშენებული. სავარაუდოდ მე-11 საუკუნეში კიდევ რესტავრირებული და მე-16 საუკუნეში მოხატული. ჩვენ ნახავთ ახლა შიგნით ფრესკებს, ნახავთ როგორ ლამაზ ბუნებაშია განლაგებული ტაძარი, ძალიან სიმყუდროვია, სილამაზია. და ყველა ვინც კი ერთხელ მაინც მობრძანებულა ჩვენს ტაძარში, ყველა სურვილი უჩნდება, რომ ისევ მოილოცოს წმინდა გიორგის ეს უდიდებულესი მადლის სავსე ტაძარი. შევდივართ ტაძარში, სადაც ძალიან დიდი სიმყუდროვე და უფლის მადლი იგრძნობა. ეს არის მე-16 საუკუნის ფრესკები, რომელიც მოხატა იმ პერიოდში ქუთაისის გაინათის ეპისკოპოსმა გერასიმე ჩხეტიძემ, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ. ეს წმინდა გიორგის ხატი შემოზირფასებო, შეგეციოთ მისი მადლი, წმინდა ნიკოლოზის ხატი და უფლის ჯვარცმის ხატი. შეგვეციოს მისი მადლი. ფრესკები შემორჩენილია, რომელიც რესტავრირდა, გაიწმინდა და დამაგრდა. მხატვრობა ითვლება ქართული მონუმენტური ფერწერის იშვიათ ნიმუშად. ეს არის სამხრეთი მხარე, ტაძრის სამხრეთით, საცხოვრებელი სენაკი და ტაძრის სამხრეთით ფასადი.
ეს არის ჩვენი ისტორიული სანათლავი, რომელიც მდებარეობს აჯამურის ხეობაში. წყალში ბუნებრივად არის გამოკვეთილი ემბაზი, რომელიც სიღრმით არის 2 მეტრო ნახევარი, სადაც სრული შთაფლით ინათლებიან ადამიანები. იმდენად საინტერესო და ლამაზია აქაურობა. ემიგრაციაში მყოფი ქართველები, რომლებსაც შვილების მონათვლა უნდათ, ხშირია ხოლმე შემთხვევა ჩამოდიან და აქ ინათლებიან. წყალში სრული შთაფლით. ღმერთმა დალოცოს ყველა ეს ადამიანი, ვინც ამ წმინდა ემბაზში მოინათლა და ღმერთმა დალოცოს ყველა ეს ადამიანი, ვინც აწი მოინათლება. ეხლა ჩვენ მივდივართ უდაბნოს მონასტერში, აქედან დაახლოებით 800 მეტრ არის, სადაც 19 საუკუნეში ცხოვრობდა 80 ბერი. ის პატარა სახლებში და პატარა საყდარი ჰქონდათ. იქ ცხოვრობდა ქართველი ბერი ილარიონ, ქართულად წოდებული ათონის ხაზზე დიდი წმინდანი გახდა და ეხლა მისი სახელობის მონასტერს ვაშენებთ უდაბნოში. რასაც ადგილზე ნახავთ. ცოტა გზა ძველი მისასვლელია, ამიტომ მასალის გიტანა ძალიან ჭირს. მაგრამ ვერთის წყალობით ყველაფერი კარგად არის. აი შევდივართ უდაბნოთ წოდებულ წმინდა ილარიონის სახელობის მონასტერში. უდაბნო იმიტომ ეწოდება, რომ ძველ ქართულად უდაბნო ნიშნავდა ისეთ უდაბურ ადგილს, სადაც სიმყუდროვე იყო. არ ნიშნავს ეს ისეთ ადგილს, რომელიც არ არის გამწვანებული, ან კიდევ უწყლო ადგილს. ნახავთ როგორ ლამაზი ბუნება არის. ძალიან ლამაზი ეზო გამოვა. აი აქ პირდაპირ სადაც თავისუფალი ადგილია, აქ უნდა აშენდეს საცხოვრებელი სახლი 4 ადამიანისათვის, სადაც დაყუდებული განდეგილი ბერები იცხოვრებენ. აქეთ მარცხნივ არის პატარა ნავესი, სადაც უნდა მოეწყოს სველი წერტილი და შეშის შესანახი ადგილი. ეს არის დროებით საცხოვრებელი სენაკი, სანამ სახლი აშენდებოდეს და შემდეგ იქნება სატრაპეზო. აქ არის მოსაწყობი სამზარეულო, საწოლი ოთახი, მაგიდა და დენია შემოსაყვანი. აქ იქნება პატარა სველი წერტილი თავისი შეშის დასაწყობით. ეხლა შევართ ტაძარში, რომელიც იყო სანახევროდ დანგრეული, შემდეგ ღვთის მადლით და მრავალი კეთილი ადამიანების გვერდში დგომით აღვაშენეთ, მოვხატეთ და წირვალოსვასაც ვატარებთ. შეგეწიოთ წმინდა ილარიონ ქართველის მადლი და ლოცვა. აი ასეთი ლამაზი ძვირბასი ტაძარი გამოვიდა. ხატვარი არის ჩვენი ბრეული შაქრო ტყემალაძე. ამ ცარიელ სივრცეში აქ აეკვრება აბშივკას ვეძახით ხის მასალა, რომელთაც გალამაზდება და დაიხურება ეს სივრცე. აქ ეზოში დაირგვება ვარდები, ჭანჭყატი, სურო და ტუიები, რომელიც გაალამაზებს მიმდებარე ინტერიერს. ასევე გასაკეთებელი არის ჭიშკარი და გამოსაყვანი არის უფრო ხარისხიანი კაბელით დენი 800 მეტრი, რომელიც ამ ოთახამდე, ამ საცხოვრებელ სენაკამდე მივა.
სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ჩემო ძვირფასებო, მინდა გაგაცნოთ ჩვენი გულის ტკივილი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში როგორი მიზანმიმართული, აგრესიული შეტევა მიმდინარეობს საქართველოს სამოციქულო ეკლესიის მიმართ და მისი ისტორიული 8 წლის შეურაცხყოფა. ამან გამოიწვია საზოგადოებაში ეკლესია მონასტრების მიმართ გულგრილი დამოკიდებულება, რაც აისახა ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე და ვეღარ ვამთავრებთ დაწყებულ პროექტებს. თუ საშუალება გექნებათ და სურვილი გექნებათ და ხალისი გექნებათ, რომ დაგვეხმაროთ და მონასტერს გარკვეული თანხა შეწიროთ, რომ ეს დაწყებული პროექტები დავამთავროთ, ძალიან დიდი მადლობელი დავშვებით. ჩვენ ღვთისმადლით ლოცვა-კურთხევას არ მოგაკლებთ და თქვენ კი რაც შესაძლებლობა გექნებათ, თუ მოხმარების სურვილი გექნებათ, მოგვეხმარეთ. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ Facebook-ზე ან Messenger-ში იაკობი ჩოხონელიძის სახელზე ან ტელეფონზე დაგვირეკოთ 599 50 58 61. გექნებათ სურვილი და საშუალება და დაგვეხმარებით, მადლობა ღმერთს. არ გექნებათ არც სურვილი და არც საშუალება, ღმერთმა დაგლოცოთ, რისი ღირსიც ვიქნებით, უფალი იმას მოგცემს. დიდი მადლობა, ღმერთმა დაგლოცოთ, შეგეწიოთ წმინდა ილარიონ ქართველის მადლით თქვენ და თქვენს ოჯახებს. ამინ.